ვეტექიმების უდიდესი პრობლემა რეგიონებში. ძალიან სამწუხარო თემას მივადექი. შესაბამისად, ძალიან ხშირად თბილისს გარეთ მცხოვრები ცხოველებისთვის პატრონები პროფესიონალის რეკომენდაციის გარეშე იყენებენ კონკრეტული პრობლემის მოსაგვარებელ საშუალებებს. მე გავეტის ვიდეო რუბრიკა. სამწუხაროდ მე ამას მხოლოდ ვიდეოების საშუალებით ვერ შევცვლი. მაგრამ იმდენს მაინც ვეცდები, რომ ამ ხალხს რაღაც კონკრეტულ სამკურნალო საშუალებაზე მაინც ვესაუბრო ისე, რომ მათი რქოსანი პირუტყვი, ძაღლი, კატა ან ნებისმიერი შინაური ცხოველი საგრძნობლად არ დაზიანდეს. მედიკამენტი შოტაპენი. ეს გახლავთ ანთების საწინააღმდეგო საშუალება ანტიბიოტიკის ეფექტით. წარმოებელია ფრანგული კომპანია ვირბაკი. პნევმონია, მშობიარობის შემდგომი ინფექციები, კიდურების ღრმად წასული ინფექციები, აბსცესები და ასე შემდეგ. ზუსტად ამ პრობლემებს ებრძვის შოტაპენი. ვინც აღნიშნული პათოლოგიების სიმძიმე არ იცით, გეტყვით, რომ საკმაოდ მტკივნეულად და მძიმედ მიმდინარე პროცესებზე ვსაუბრობ. გამოყენების წესი. რქოსან პირუტყვზე და ღორზე 1 მილილიტრი 10 კილოგრამ სხეულის მასაზე. კეთდება ინტრამუსკულარულად, ანუ ნემსით კუნთში. ერთხელ ან ორჯერ 72 საათის ინტერვალით. ძაღლებში ან კატებში 1 ან 2 მილილიტრი 25 კილოგრამ სხეულის მასაზე. ესეც ერთხელ ან ორჯერ უნდა გაუკეთოთ 72 საათიანი ინტერვალით. დოზები დაიცავით ზუსტად, თორემ უარეს შედეგს გამოიწვევთ. შეინახეთ აუცილებლად მაცივარში. სანამ ამ წამალს გამოიყენებთ, კარგი იქნება თუ პროფესიონალ ვეტექიმს ჩააყენებთ საქმის კურსში. რაღაც ფორმით ეგ უნდა გააკეთოთ რა. შოტაპენის და ვირბაკის სხვა არაერთი მედიკამენტის ოფიციალური შემომტანი საქართველოში გახლავთ მეგავეტი. შეძენას შეძლებთ საქართველოს ბაზარზე არსებულ ვეტაფთიაქებსა და ზოომაღაზიებში.